27 წლის მაის კვიპროსში გამართულ ევროპის ჩემპიონატზე ჭიდაობა სამბოში ფოთელმა ჯაბა თურქიამ პირველი ადგილი დაიკავა და ოქროს მედალი მოიპოვა. მან 64 კილოგრამ წონით კატეგორიაში სამი შეხვედრა ჩაატარა და სამივე დამაჯერებლად მოიგო, რამაც ევროპის ჩემპიონის ტიტული მოაპოვებინა. კვიპროსში ჩატარდა ევროპის ჩემპიონატი ჭიდაობა სამბოში, სადაც მივიღე მონაწილეობა 64 კილოგრამ წონით კატეგორიაში. ჩავატარე სამი შეხვედრა წარმატებით და დავიკავე პირველი ადგილი. ესთვისაც მადლობა სუხდი ჩემს მწვრთნელებს, ჩემი მომზადებისთვის. გავიარე შეკრება წარმატებით და შედეგმაც არ დააყოვნა და გავხდი ჩემპიონი. წინ იგეგმება მსოფლიოს ჩემპიონატი მონღოლეთში გაიმართება ოქტომბრის თვეში, სადაც ლიცენზია მოპოვებული მაქვს და ვიცდები მანც წარმატებით გამოვიდე და ვასახელო ჩვენი ქვეყანა. ჯაბამ მომზადება ფოჩი გაიარა, ფაქტობრივად მოგვიწია წონის დაკლებაზე ვარჯიში, რადგან უკვე ბოლო ეტაპი იყო ევროპის ჩემპიონატის მოსამზადებელი და ჩვენ ეს ყოველივე წარმატებით შევძელით და ჯაბამ მოიპოვა ოქროს მედალი, განაცხადა ჯაბას მწვრთნელმა კონსტანტინე ხუბუტიამ ჩვენთან ინტერვიუში. ჯაბამ გაიარა მომზადება ფაქტურად, ფოჩი მოგვიწია მომზადების გავლა, ბოლო ეტაპი იყო დასკვნითი ეტაპის შეკრება, იქ წონის დაკლება ქონდა ფაქტიურად, ჩვენ ხელში ფოჩი ივარჯიშა. რა შეეხება, ვისაც შეხვდა პირველი შეხვედრა ფანგთან მოუწია, რომელიც დაამარცხა, ერთ წუთით არ იყო გასული, მეორე შეხვედრას 10-0 მოიგო და ფინალში ვერც ვიტყვი, დაძაბული შეხვედრა იყო მეთქი, იმიტომ რომ 20 წამი იყო გასული ისე დააგდო 4-ქულიანზე, მაგრამ როგორც რუსი მოჭიდავე ჩაუთვალეს 2 ქულა ჯაბას და მე ისევ გაიმეორა 2 ქულიანი გდება და 4-ით 1 დაამარცხა რუსი მოჭიდავე. ეს უკვე მეორეჯერ ამარცხებს ფინალში ჯაბა. მსოფლიო ჩემპიონია 2019 წლის ჯაბოგებში, იქაც რუსი დაამარცხა. მაგრამ მინდა აღვნიშნო ერთი ფაქტი, რომ ქართველებმა ჯაბოგებში 5 ფინალი წააგენ. ჯაბა მოიპოვა პირველი ოქრო ჯაბოგებ ახალგაზრდებში და მერე დიდებში გახდა ერთი ჩემპიონი მძიმე წონაში. და ფაქტურად საქართველოს ნაკრები ჯაბამ გადაარჩინა ჯაბოგებ ახალგაზრდებში ოქროს მედლით. აღნიშნული წარმატება ჯაბა თურქიას ფოთის კულტურის განათლების ზეთქსადაცვისა და სპორტის სამსახურის უფროსმა ზურაბ ტიბუამ პირადად მიულოცა და მას წარმატებები უსურვა. რა თქმა უნდა, ცოტა დიდი პაუზის შემდეგ, რადგან ამ პანდემიამ ძალიან ხელი შეუშალა სპორტსმენებს, რა თქმა უნდა, არა მარტო სპორტსმენებს, ყველას და აქედან გამომდინარე, ეს იყო ძალიან დიდი გამარჯობა ჩვენთვის, ოდესაც ჩვენმა მოჭიდავემ ჯაბა თურქიამ ჩვენს ქალაქს მოუტანა ევროპის მედალი. ეს ძალიან დიდი წარმატებაა, რადგან ეს ოჯახი იცით, რომ მისი мама მსოფლიო ჩემპიონი არის თან ჭიდაობაში თავის დროზე, ოდესაც ის გამოდიოდა ვეტერანი და უდიდესი სპორტსმენი და მისი შვილი აგრძელებს ასე ტრადიციებს. გვიხარია, რომ ჩვენ დღეს ქალაქში ყავს ასეთი დონე სპორტსმენები და რა თქმა უნდა ჩვენი ქალაქი ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ხელი შეუწყოს ამ სპორტსმენების წარმატებებს. აღსანიშნავია, რომ მიმდინარე წლის ოქტომბერში ჯაბა თურქიამ მსოფლიო ჩემპიონატის მოსამზადებელ ეტაპს დაიწყებს, რომლის ლიცენზიაც მას უკვე მოპოვებული აქვს.